იყო ძალიან საინტერესო პერფორმანსი. იმდენად რამდენადაც ყველა გრძნობა რაც კი შეიძლება ადამიანს ჰქონდეს ერთდროულად განვიცადე. არ დაგიმალავთ იყო ეს მომენტი რომ ზედმეტი ცოტა მომეჩვენა, მაგრამ მე აკავშირებ ამას ერთმანეთთან და მე უკვე გაქვს ურთიერთობა ამ პიროვნებებთან. ანუ you are related, როგორც ინგლისურად იტყვიან ხოლმე, ხო, აი რაღაც connections ყოლობ ამ ადამიანებთან. ფინალი იყო სრულიად შეგრძნებული ჩემთვის, იმიტომ რომ ყველაფერს ველოდი რა მოხდებოდა, რა არ მოხდებოდა. ფინალი იყო კარგი და ბოლოს და ბოლოს სამსახიეო შესრულება იყო მაღალ დონეზე, მე ესე მგონია. ცოტა ხანი კიდე დამჭირდება, რომ ძალიან ადრე იღებ ჩემგან ინტერვიუს, იმიტომ რომ ცოტა ხანი დამჭირდება ალბათ ამის გასაასრულებლად. დავიცი, აი ესე რაც ვიგრძენი ცოტას. ეს ურთიერთობების ამბავი იყო უბრალოდ ეს წყალსვამენ და რაც რჩება ან ჭიქას აგროვებენ, აი ეს დამძიმებულები მე ერთმანეთს რო ხვდებიან, არის გამორიცხული ადამიანის ურთიერთობებში ხდება ეს მომენტი, რომ აღარც გინდა ეს ურთიერთობა იმდენად მძიმედ და მე ხდება ის, რაც მოხდა პერფორმანსის დროს. ესეთი შთაბეჭდილება დამრჩა მე და ეხლა. არ ვიცი 2 საათის მერე რას გეტყოდით, ნამდვილად არ ვიცი, მაგრამ მო ეხლა ეს არის რა. Performance პასუხობდა თავის სათაურს, ურთიერთობაში მივაცხოვრებ საკუთარ თავს და რა ვიცი, უფრო ბოლოში რაღაც დამიტოვა. ანუ თანამედროვეა რა, თანამედროვეებისთვის ცუდი არიყა, მაგრამ უფრო რაღაცები შეიძლება და კარგად გაკეთებულიყო. მე უფრო იდეა მომივიდა, რომ არაყი დაელიათ და უფრო გრძნობები იქნებოდა. და ცუდი არიყო, ბოლოში უფრო რაღაცა სიჩუმეში ეს ჭიქების გატეხვა და რაღაცა უფრო იმოქმედა. კაპიტანებაში ცუდი არ იყო, კარგი იყო. შედგა პერფორმანსი წარმატებით. ხო და